Ხელნაწერთა ცენტრის თანამშრომლების საპროტესტო აქცია გრძელდება დღეს დილიდან. Აქციის მონაწილეები დაწესებულების წინ არიან. Შეკრებილები და პირველ რიგში კვლავ ცენტრის ახალი ხელმძღვანელის ზაზა აბაშიძის დანიშვნა საპროტესტებენ. Პროტესტის გამო დაწესებულებაში შეჩერებულია მუშაობა და ყველა პროექტი, რომელიც აქ მიმდინარეობდა. Ცენტრის თანამშრომლების კიდევ ერთი მოთხოვნაა: მიეცეთ უფლება თავად აირჩიონ საკუთარი ხელმძღვანელი. Ეს არის ჩვენი აღშფოთება, არა მხოლოდ იმიტომ, რომ ბუბა კუდავა არ არის ჩვენი დირექტორი, არამედ უპირველეს ყოვლისა იმიტომ, რომ არ არის ხმამაღლა თქმული, რატომ არ არის ბუბა კუდავა ჩვენი დირექტორი. Და იმიტომ, რომ კოლექტივი, რომელიც ერთხმად უჭერს ამ ადამიანს მხარს, ამ კოლექტივს არავინ არ მოუსმინა. სრული ფასი იყო საკონკურსო პროცესის ჩატარება, კომისიის შექმნა, რა საჭირო იყო კომისიაში, მინისტრისა და ორი მოადგილის შეყვანა. დაილია საქართველოსი სპეციალისტები, რომლებსაც კარგად ესმით ხელნაწერი მემკვიდრეობა, რომლებიც ამ დარგის სპეციალისტები არიან. ხელნაწერთა ცენტრის ახალი ხელმძღვანელის თემაზე კომენტარს აკეთებს განათლების მინისტრიც თამარ სანიკიძე. იმით გამოთქვამს, რომ აბაშიძე არ იტყვის უარს თანამდებობის დაკავებაზე. მინისტრი ასევე მიიჩნევს, რომ ახალ ხელმძღვანელს მისი პროტექცია სამეცნიერო წრეებში არ სჭირდება. იმეც გამოხატა ვინისა, რომ ბატონისაზა უარს არ იტყვის. აი ეს მაიქ, ასე ვთქვათ, განცხადებული, რომ სუბიექტური იყო კომისია და რომ ძირითადად ჩემი, როგორც მინისტრის საბჭოს ქვეშ იმყოფებოდნენ იქ კომისიის წევრები, ერთი შეკითხვა მინდა დავსვა. როგორ ფიქრობს ვინმე და თავად ყოფილი ცენტრის დირექტორი? ბატონ ზაზა აბაშიძეს სჭირდება ჩემი პროტექცია კომისიის წევრებთან იმისათვის, რომ მოეპოვებინა მათი ხმები. განცხადება უბრალოდ სირცხვილია და შეურაცხყოფის მიმყენებელია. როგორც ბატონი ზაზა აბაშიძისთვის, ისე თითოეული მეცნიერ თანამშრომლისთვის, რომელიც იყვნენ კომისიის შემადგენლობაში. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში მიმდინარე მოვლენებს პარლამენტის განათლებისა და კულტურის კომიტეტის წევრებიც ეხმაურებიან. ენისო ჩაფიძის განცხადებით, ცენტრის ახალი ხელმძღვანელი ზაზა აბაშიძე პროფესიონალია, თუმცა დეპუტატის თქმით ის პროცესებში ვერ ჩაერევა. ზაზა აბაშიძის დანიშნა მოხდა კანონმდებლობის სრული დაცვით. თუკი კანონმდებლობა არ მოგწევს, ალბათ საჭიროა პარლამენტს მოუმართოთ საკანონმდებლო ინიციატივით. რაც შეეხება თანამშრომელთა პოზიციას, ჩვენ რა თქმა უნდა პატივს ვცემთ მათ მოსაზრებებს და ვფიქრობ, რომ კარგი იქნება თუკი ისინი ასევე კომიტეტს ჩართავდნენ აღნიშნული პრობლემის განხილვაში.